რადიო ათინათის და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ერთობლივი პროექტი. ჩვენი თვითმმართველობა. გადაცემა მათთვის, ვინც საზოგადოებასა და თვითმმართველობას შორის თანამშრომლობის გაღრმავებაზე ფიქრობს. მონაწილეობა თქვენი უფლებაა. გამჭვირვალობა და ანგარიშვალდებულება კი საჯარო მოხელეთა ვალდებულება. რადიო ათინათის პირდაპირ ეთერში 105-სა და 9-ზე. ყოველ ხუთშაბათს 16 საათსა და 5 წუთზე. მოგესალმებით უფასო რადიო მსმენელებო, დღეს ხუთშაბათია და ტრადიციულად რადიო ათინათის პირდაპირ ეთერში ვიწყებთ გადაცემას ჩვენი თვითმმართველობა, რომელიც გახლავთ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ზუგდიდის ოფისისა და რადიო ათინათის ერთობლივი თანამშრომლობის პროდუქტი, ასე ვთქვათ. დღეს ჩვენი სტუმარი გახლავთ ბატონი ირაკლი ქოჩუა, ის არის ტოლთა და განსახლების სამინისტროს საჭარისა და სამეგრელო ზემოსხევნეთის ტერიტორიული ორგანოს უფროსი. რა პრობლემები აწუხებს ძირითადად დევნილებს, რომლებიც ცხოვრობენ სამეგრელოში და რას გააკეთებს ამისთვის მიმდინარე წელს სამინისტრო. დაახლოებით ამ თემებზე ვისაუბრებთ ჩვენ ბატონ ირაკლისთან. თქვენ ასევე საშუალება გექნებათ გადაცემის მეორე ნაწილში დარეკო ტელეფონის ნომრებზე 2510-59-22-10-59 და დაუსვათ ბატონ ირაკლის კითხვა და შესაბამისად ის გაგცემთ პასუხს. პირველ რიგში მოგესალმებით ბატონ ირაკლი და მადლობა რომ ჩვენი სტუმარი გდანდებით დღეს. დავიწყოთ ზოგადად ციფრებით, სტატისტიკით. მე როგორც ვიცი, სამეგრელოში ყველაზე მეტი დევნილი ცხოვრობს დედაქალაქის შემდეგ, დიახ, თბილისის შემდეგ. თუ შეიძლება რომ გითხრათ ზუგდიდში რამდენი რეგისტრირებული პირი ცხოვრობს ახლა, რომელსაც აქვს დევნილი სტატუსი? მოგესალმები რადიო მსმენელებს. ზუგდიდში ოფიციალური სტატისტიკით 45,000 დევნილი ცხოვრობს დაახლოებით, მაგრამ ეს ოფიციალური სტატისტიკა ძალიან შორსაა რეალობასთან. და სწორედ ამიტომ დევნილთა განსახლების სამინისტროს გადაწყვეტილი აქვს 2013 წელს ხელახალი რეგისტრაცია ჩატარდეს საქართველოს მთელ ტერიტორიაზე, რადგან ჩვენი ანალიზით და კვლევებით ოფიციალური სტატისტიკა და რეალური მდგომარეობა ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან. რა არის ამის მიზეზი ბატონო? ანუ ადამიანებს არ აქვს რეგისტრაცია გავლილი რა? არა, რეგისტრაცია ყველას აქვს გავლილი, მაგრამ ადამიანმა რომელსაც რეგისტრაცია გაიარა 2007 წელს ან უფრო ადრე, არ ხდებოდა მისამართის შეცვლა და შიდა მიგრაციის გამო ადამიანები, რომლებიც ძალიან ბევრი თბილისშია რეგისტრირებული და ფაქტიურად 10-15 წელია ცხოვრობენ ზუგდიდში ან პირიქით ან სენაკში ჭყონდიდში, რატომღაც სახელმწიფო არ აკეთებდა მისამართის გადამისამართებას. ანუ ეს მიმდინარეობს ეს პროცესი დაწყებულია და ჩვენთან ათობით განცხადება შემოდის ყოველ დღე. ითხოვენ რეალური ასაცხოვრებელი ადგილის მიხედვით დამისამართებას. ანუ ეს პროცესი მისცემს საშუალებას საბოლოო ჯამში სამინისტროს რომ დაინახოს სრული სურათი, თქვათ რა მოხდა ბოლო წლებში შიდა მიგრაციის საკითხით და უკვე შესაბამისად შეიძლება დაიწყოს ფიქრი იმაზეც ვის როგორ დაეხმაროს. მოდით დახმარებაზე ვსაუბრობდით და წელს პრინციპში თავარი სიახლე ის არის რომ სამინისტროს გაეზარდა ბიუჯეტი ორჯერ, თუ არ ვცდები, ეს იყო მთავრობის გადაწყვეტილება, უпростоრით ბიუჯეტში შეტანილი ცვლილება და ეს მართლაც მისასალმებელი ფაქტია. როგორ აისახება ეს გაორმაგებული ბიუჯეტი იმ თითოეულ დევნილზე, რომელიც ცხოვრობს ზუგდიდში და თქვენს დაქვემდებარებაში მყოფ რეგიონებში? სანამ ხვალიტულზე გადავალთ, რამდენიმე წინადადებით მოგახსენებთ რა მდგომარეობაშია დევნილები დღეს. მე სანამ ამ სამსახურში მოვიდოდი, მუშაობდი არასამთავრობო სექტორში დევნილთა საკითხებზე ვიწრო სპეციალობით და გარკვეულწილად ჰქონდა ინფორმაცია დევნილების მდგომარეობაზე, მაგრამ რაც ამ სამსახურში მოსვლის მერე ვნახე, ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა იმისანა პირობებში ცხოვრობენ დევნილები ზუგდიდში. ყველაზე მეტად ზუგდიდში არის ეს კატასტროფული მდგომარეობა. ადამიანები 21 საუკუნეში ცხოვრობენ ყოფილ სამზარეულოებში, სამრეცხაოებში, მეღორეობის ფერმაში, ყოფილ გარაჟებში და ამას ცუდი პირობები არ ქვია. ეს არის არაადამიანური პირობები, წარმოუდგენელი როგორ გაძლო ამ ხალხმა იქ გასაკვირია და სახელმწიფო რომელიც ამდენი წლის განმავლობაში გვატყუებდა რომ ქვეყანა პირველ ადგილზე აღშენებლობით და ყველაფრით და
თითქმის ევროპელები ვართ, მე მგონი ევროპის კი არა, აფრიკის ძალიან ბევრ ქვეყანაში ამის სანაპიროებში არ იქნება მოსახლეობა. კეთილი, ალბათ თქვენთან ოპონირება გაუჭირდება ნებისმიერ ადამიანს, იმიტომ რომ მართლაც რეალური სიტუაცია არის ძალიან მძიმე. მე რამდენიმე ადგილას ვიყავი, მათ შორის ონარიასა და ყოფილი რაიონული საავადმყოფოს ტერიტორიაზე, მართლა უმძიმესი მდგომარეობა არის. რას გააკეთებს სამინისტრო იმისთვის, რომ ამ ადამიანების ყოფნა გაუმჯობესდეს? სამინისტრომ დევნილთა გრძელვადიანი განსახლებისათვის სხვადასხვა მიმართულება, ერთ-ერთი მიმართულება არსებული შენობების რეაბილიტაცია, ოღონდ იმ შენობების, რომლის რეაბილიტაცია შეიძლება და რომლებიც სახელმწიფო საკუთრებაშია. და ახალი კორპუსების, საცხოვრებელი კორპუსების მშენებლობა. ზუგდიდში, ჩვენ ზუგდიდზე ვილაპარაკობთ დღეს. ამ ეტაპზე დაგეგმილია, უკვე გადაწყვეტილია და დამტკიცებულია 8 ახალი საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობა და ერთი ძალიან დიდი კორპუსის რეაბილიტაცია. სად დიდი კორპუსი სად სად ეს არის იქ ქუჩა არ არის, ეძახიან თბილისის ქუჩას და მე-11 სკოლის კი ბატონო. ულანა ტერიტორია. ეს 8 კორპუსი ახალი შენდება და ერთი გარემონტდება. ერთი დიდი კორპუსი გარემონტდება, ოღონდ იქ არა სხვაგან. ეს ჯამში მოგცემს 370 ოჯახით დაკმაყოფილების საშუალებას, რაც მართალია ძალიან მცირეა, მაგრამ ეს არის პირველი ეტაპი. პირველი ეტაპი, რომელიც ახლა დამტკიცებულია და რამდენიმე დღეში დაიწყება. ამის გარდა იგეგმება კიდევ ზუგდიდში იგეგმება 2 30 ბინიანი კორპუსის მშენებლობა, მალე დამტკიცდება ეს პროექტიც და რამდენიმე კორპუსის რეაბილიტაცია. ადეულაკი, როცა ვსაუბრობთ იმაზე, რომ ამ ადამიანებისთვის იქნება აშენებული ახალი კორპუსები და ბუნებრივია რიცხვი მართლა ძალიან დიდია. შესაბამისად ფართიც და საკმარისი რაოდენობა არ იქნება. მე შემდეგ კითხვაზე გადავალ, რომელიც უშუალოდ ამ თემას ეხება, განსახლების კრიტერიუმები, რომლის დაამტკიცა სამინისტრო ითვალისწინებს, რომ ამ პირობებს, რომელთა გათვალისწინებითაც უნდა მოხდეს ამ ადამიანების შესახლება კორპუსებში. როგორ აიცილებს თავიდან სამინისტრო იმ შესაძლო გარემოებას, რომ შეიძლება ვიღაცამ დაგადანაშაულო, თქვათ, მიკერძოებულად ფართობის გადაცემაში. რა მექანიზმი არსებობს ამისთვის? ამისთვის არსებობს მექანიზმი ის, რომ კოორდინაციას ამ განსახლებისას განახორციელებს სამეთვალყურეო საბჭო და ეს საბჭო არ იქნება ერთკაციანი და ორკაციანი და არც მარტო დევნილთა სამინისტროს შიგნით არსებული საბჭო. საბჭოში შევა თითო წარმომადგენელი ჩვენი სამინისტროდან, ჯანდაცვის სამინისტრო, იუსტიცია, ფინანსთა სამინისტრო, ეკონომიკის სამინისტრო, რეგიონალური განვითარების და სოფლის მეურნეობის სამინისტროები. ამათ გარდა სახალხო დამცველის აპარატიდან, ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიიდან, გაეროს მისიიდან, შვეიცარიის განვითარებისა და თანამშრომლობის სააგენტოდან და USAID-დან. და სამეთვალყურეო საბჭოში შევლენ 2 წარმომადგენელი არასამთავრობო სექტორიდან, 1 უცხოური და 1 ქართული. ეს ქმნის იმის წინაპირობას, რომ ამისთანა წარმომადგენლობითი და არა მარტო სახელმწიფო სტრუქტურებიდან სტრუქტურების წარმომადგენლებთან შექმნილი საბჭო იქნება მაქსიმალურად გამჭვირვალე და მაქსიმალურად ღია იქნება ის პროცესი, რომელსაც ეს საბჭო გაუწევს კოორდინაციას. თვითონ კრიტერიუმები როგორია, ბატონო ირაკლი? პირველ რიგში დაკმაყოფილდება, არა, კრიტერიუმები არის ის სხვადასხვა ძალიან დიდი ჩამონათვალი იქნება ჯერ დამტკიცებული არ არის ეს კრიტერიუმები, მაგრამ ძალიან მალე დამტკიცდება და იქნება ხელმისაწვდომი ყველასთვის. საცხოვრებელი პირობები, სოციალური მდგომარეობა, ჯანმრთელობის მდგომარეობა, მრავალშვილიანობა, აი ყველა კრიტერიუმი რაც მიღებულია ცივილიზებულ საზოგადოებაში იქნება გათვალისწინებული, ყველა კრიტერიუმს ექნება თავისი ქულა, ამ ქულების დაჯამების შემდეგ მოხდება განაწილება ყველაზე ცუდ მდგომარეობაში მყოფი ყველაზე უფრო ადრე დაკმაყოფილდება საცხოვრებელი ფართით. გასაგებია. ამ კრიტერიუმების გარდა და თვითონ შენობების გარდა, რომლის აშენებაც უნდა დაიწყოს სულ რამდენიმე დღეში, როგორც თქვენ ამბობთ, მოდით ვისაუბროთ იმ ტერიტორიაზე და განსახლების იმ პოლიტიკაზე, რაც გულისხმობს უკვე არსებული შენობების საკუთრებაში გადაცემას. რა პროცესია ახლა ეს საკითხი, გრძელდება თუ არა ეს პროცესი ზოგადად? საკუთრებაში გადაცემის პროცესი შეჩერებული იყო და მე მაქვს ინფორმაცია, რომ აპრილიდან ეს პროცესი განახლდება.
აქაც არის პრობლემები, ისევ და ისევ შარშან და შარშანთან დაშვებული შეცდომების გამო ყველა იცის, რომ ფოთში და ბათუმში 2011 წლებში ზუგდიდიდან დაახლოებით 250 ოჯახი გადაიყვანეს და ჩაასახლეს, არავის არ გაუთვლი, არავის არ გაუკეთებია ანალიზი, ამ ხალხს იქ უნდოდა წასვლა, არ უნდოდა და რო წაიყვანდნენ, მერე რა უნდა გაეკეთებინა. მე ხვდები მოსახლეობას, რომელსაც დიდი სურვილი ჰქონდათ ფოთში ცხოვრების და რომელიც გაუსაძლის პირობებში ცხოვრობენ, ისინი აქ დატოვეს და ფოთში ბინები მიიღო ხალხმა, რომელსაც გაგონება არ უნდოდა და ფოთში ან ბათუმში წასვლა არ უნდოდათ. შედეგად მივიღეთ ის, რომ ადამიანმა მიიღო ფოთში ბინა, მაგრამ ფოთში არანაირი საარსებო პირობები მას არ აქვს, სამსახური ჰქონდა ზუგდიდში, ის ბინა არის გამოკეტილი და ზუგდიდში ცხოვრობს დაქირავებულ ბინაში, იმიტომ რომ აქ აქვს სამსახური. თუ არ მოხდა ამის ანალიზი და თუ არ მოხდა იმის შესწავლა, ვინ სად უნდა წავიდეს და სურვილის მიხედვით თუ არ მოხდა, იგივე სურათს მივიღებთ ამ წელსაც და მომავალ წელსაც. ეს იყო ძალიან დიდი შეცდომა თუ დანაშაული არა. Ატო ირაკლი, თქვენ საუბრობთ იმაზე, რომ ფოთთან დაკავშირებით, თქვათ მოხდა ის, როცა ადამიანს არ უნდოდა ფოთში წასვლა და მაინც გადაიყვანეს ახლა. მეორე მომენტია, რაც ძალიან ხშირად ხდება ჩვენ, რომ ადამიანებს თავაზობენ, თუნდაც ზუგდიდში თქვათ, იგივე ძველი სახელწოდება შერჩა თორცები, მსოფლმოს ოქტომბერში არის გაშენებული ახალი ყოფილი პროფესორები. კიდევ სხვა სოფლებში თუ არ ვწდები, უმეტესობას ბუნებრივია, რადგანაც თქვათ იგივე ქალაქის ცენტრალური უბლის მომხიბლელობა მდგომარეობს იმაში, რომ ზოგიერთი პირველად ბაზარში არ თვითდასაქმებული და ასე შემდეგ. აი ამ თემასთან დაკავშირებით როგორი არა, უმეტესობას რა თქმა უნდა ქალაქში ურჩევლია, მაგრამ არის კატეგორია ხალხისა, რომელიც ითხოვენ მაგალითად კადუაში ჩასახლებას ან ოქტომბერში და სამწუხაროდ ოქტომბერიც შევსებულია უკვე. გათვალისწინებული იქნება დევნილის ნება, სად უნდა ცხოვრება. დევნილის ნების გარეშე მათი განსახლება არ მოხდება. თუმცა ისიც ფაქტია, რომ თქვათ შეიძლება რესურსი იმისა, რომ ყველა ადამიანი გასაგებია და პირველ რიგში ის კატეგორია დაკმაყოფილდება, ვისაც ყველაზე მეტად უჭირს და ვისაც მართლა გაუსაძლის პირობებში ცხოვრობს. და შედარებით უფრო უკეთესად შედარებით ამბობთ, რომ კარგად თითქმის არავინ არ ცხოვრობს. შედარებით უფრო უკეთესად ცხოვრობენ დევნილების ალბათ მეორე ეტაპისთვის დაკმაყოფილდებიან. კეთილი. ბატონო ირაკლი, მოდით დავაბრუნდეთ ამ თბილისის ქუჩაზე მშენებარე სახლებს. როგორც ვიცი, ეს წინა წელს დაიწყო ამის მშენებლობა, გარკვეული მოსამზადებელი სამუშაოები დაიწყო. მერე შეჩერდა და ახლა ისო განახლდა. რა მოხდა რეალურად რატო შეჩერდა? განახლებული არ არის, ახლა გამოცხადებულია ახალი ტენდერი. 5 აპრილს ჩემი ინფორმაციით გამოგვიდება გამარჯვებული. და ის ველი კომპანია რატო გააჩერა იმ ძველმა კომპანიამ, იქ რაღაც დარღვევებზე არის საუბარი, მაგრამ მე კომპეტენტური არ ვარ, ეს ჩემი სფერო არ არის. 5 აპრილს გამოვლინდება ახალი კომპანია, რომელიც გააგრძელებს საქმიანობას იმ ტერიტორიაზე. გასაგებია. ასევე თქვენ ახსენეთ, რომ ძალიან ძიმე მდგომარეობა არისო, იგივე ზოგიერთი ცხოვრობს ყოფილ გარაჟის ტერიტორიაზე, სამრეცხაობის ტერიტორიაზე. ჩვენი ორგანიზაცია გუშინ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს უბნის ოფისი გახდათ ყოფილი რაიონული საავადმყოფოს ტერიტორიაზე, იქ დაახლოებით 50-მდე ოჯახი ცხოვრობს და მართლაც ძალიან მძიმე სიტუაცია არის. ამ ადამიანების მოთხოვნა იყო და თქვენთანაც იყვნენ მოსულები, როგორც მედიაში იყო ინფორმაცია, გარკვეულწილად ფართებით დაკმაყოფილება. პრობლემა არის ისიც, რომ მათ აქვთ სტატუსი, რომ ისინი არიან უკანონოდ შეჭრილები. რა ხდება, რისი გაკეთება შეიძლება და რა მიმართულებით მუშაობთ, რომ ხალხს დაეხმაროთ? სამინისტრო მაქსიმალურად ცდილობს სანამ მათი დაკმაყოფილება მოხდება, სადაც არიან, მინიმალური პირობები მაინც შეუქმნას ადგილზე მომსახურებით, მაგრამ სამინისტროს ჩვენ გაეროსაც მიმართეთ, წითელ ჯვარსაც, მე მგონი მივახცევთ იმას, რომ ადამიანებს ელემენტარული პირობები ჰქონდეთ. ძალიან ძნელი პროცესია, თუნდაც საწოლი, საწოლებიც არ აქვს, თუნდაც წყალი. უფრო ძნელი იქნება ელექტროენერგიაზე, იმიტომ რომ ენერგოპროჯექტია უფრო სხვანაირად უდგება ამ საკითხს და სანამ კანონიერად არის ცხოვრებს, არ ხდება ოპონენტთა დაყვანა. მაგრამ ჩვენი მხრიდან ყველაფერი კეთდება, მაგრამ
ეს ვერ ხერხდება ისეთ ტემპებში, რასაც დევნილები ითხოვენ, მაგრამ ყველაფერი გაკეთდება, რომ მინიმალური პირობებით მაინც იყვნენ დაკმაყოფილებული. კეთილი, მან ასევე პრობლემა ისიც, რომ ეს შენობა ეკუთვნის კერძო კომპანიას და რა მე თუ არ ვცდები მინისტრის ერთ-ერთი მოადგილე არის ჩართული მოლაპარაკებებში, რომ ბლოკ ჯორჯიასთან იყოს. კი, ბლოკ ჯორჯიასთან მიმდინარეობს მოლაპარაკება და მე მგონი ისე გადაწყვეტება, რომ დევნილები სანამ არ დაკმაყოფილებიან, იქ დარჩებიან, სადაც არიან. კეთილი. ჩვენ ახლა რეკლამაზე გავალთ და 2 წუთში დავუბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ჩვენი თვითმმართველობა ეს არის შესაძლებლობა გამოთქვა თქვენი აზრი მნიშვნელოვან საკითხებზე. რეკლამა. კარდიოლოგიური სასწრაფო დახმარება კლინიკა გული. შეგაწუხათ გულმა, დაურეკეთ გულს. 5-54-48-77-20-00-22. ზუგდიდი კონსტანტინე გამსახურდიას ქუჩა 36. შეგაწუხათ გულმა, დაურეკეთ გულს. რეკლამა ათინათის ეთერში. 22-5-9. ჩვენი თვითმმართველობა, მონაწილეობა თქვენი უფლებაა, გამჭვირვალობა და ანგარიშვალდებულება კი საჯარო მოხელეთა მოვალეობა. ჩვენ დავუბრუნდით პირდაპირ ეთერში, ეს არის გადაცემა ჩვენი თვითმმართველობა. დღეს ჩვენი სტუმარი გახლავთ ბატონი ირაკლი კოჩუა, ის არის დევნილთა სამინისტროს წარმომადგენელი, უფრო კონკრეტულად კი აჭარისა და სამეგრელო ზემოთვანეთის ტერიტორიული ორგანოს უფროსი. ჩვენ გაძლევთ საშუალებას დავურეკოთ მას პირდაპირ ეთერში 25-10-59, 22-10-59 და დავუსვათ კითხვა, რომელიც გაინტერესებთ. ბატონი ირაკლი, ჩვენ საუბრობდით რაიონულ საავადმყოფოში შესახლებულ დევნილებზე. პრობლემაზე პრინციპში ნაწილობრივ შევეხეთ, მაგრამ მოდით განვავრცოთ. საერთაშორისო ორგანიზაციებისთვისაც პრობლემაა ის, რომ ამ ადამიანებს არ აქვთ ეს ტერიტორია დაკანონებული, ბუნებრივია ვერ ექნება დაკანონებული, იმიტომ რომ მათ საკუთრება არ არის. არის მართლა შეზღუდვა იმაზე, რომ თქვათ უკანონოდ შეჭრილ ადამიანებს გარკვეული ჰუმანიტარული დახმარებას მიღებაც ეზღუდებათ. შეზღუდვა არის გაეროს სათავო ოფისიდან, რომელიც თბილისში მდებარეობს. ამისთან შეზღუდვა დაწესებული, რომ ეს იქნება უკანონობის ახალისება, რომ ამ ხალხს რამე დახმარება გაუწიოთ, მაგრამ ეს ხალხი იქ იმიტომ შევიდა, რომ მათ სხვა გამოსავალი არ ჰქონდათ და მე რაღაცნაირად უსამართლობად მიმაჩნია გაეროს ამისთანა პოზიცია, ახლა მე გაეროს ვერც უბრძანებ და ვერც გავაკრიტიკებ, მაგრამ ეს არის ჩემი აზრი, რომ ვისაც ყველაზე მეტად უჭირს, იმას უნდა დაეხმაროს ეს ჰუმანიტარული ორგანიზაციები და არა იმათ. არა, ძალიან ბევრს აკეთებენ, მე სულს ვერაფერს ვერ ეტყვი გაეროს საქმიანობაზე, მაგრამ აი ეს მიდგომა არ მიმაჩნია მე სწორად. გასაგებია. გარკვეულწილად კონსულტაციების დაიწყეთ, თორემ თქვენ როგორც თქვით, შეიძლება საწოლები დაარიგდესო. ეს რომელ ორგანიზაციას ეხება ეს საწოლების საკითხი, ვისთან გაქვთ ეს მინისტრის სამინისტროს ერთ-ერთი წარმომადგენელი გაეროსთან და წითელ ჯვართან აწარმოებს მოლაპარაკებას. მე მგონი დადებითად დაიწყება. კეთილი, ბატონო, კიდევ ერთი ძალიან მძიმე ვითარებაზე მინდა ვისაუბრო, უბრალოდ ადგილზე ეს არის მონარიაში, კომპაქტური ჩასახლების ადგილი აქ თქვენ იცით, რომ 10 წლების წინ აშენებული ყოფილი ჩაის ფაბრიკის დასახლება იყო, სადაც ახლა ცხოვრობს შერეული კონტინგენტი პრინციპში. იქ არის კანალიზაციის პრობლემა, სასმელი წყლის პრობლემა, უმუშევრობა და მძიმე სოციალური ფონი ზოგადად ყველასთვის საერთოა, მაგრამ მან არის ერთი კონკრეტული პრობლემა, რომ კანალიზაცია, რომელიც გამოდის სამხარეო სამმართველოდან, შინაგან საქმეთა სამინისტროსი, უმეტეს შემთხვევაში აბინძურებს იმ წყალს, რასაც მოიხმარენ დევნილები. რას აკეთებთ, რა შეიძლება გაკეთდეს, ან საერთოდ რა რეკომენდაციით შეიძლება მიმართოთ სამინისტროს, რომ რაღაცნაირად შეიცვალოს ეს მიდგომა და ადამიანებს პროდ ანგარიში გაუწიონ. ონარის პრობლემა ერთ-ერთია, ერთადერთი არ არის სამწუხაროდ, ერთადერთი რო იყოს ძალიან ბედნიერი ვიქნებოდით. იმ მსგავსი პრობლემები არის თითქმის ყველა სასახლებაში და ონარიაში ემატება ის რომ ეს არის ძალიან ძველი შენობები და არის შერეული მოსახლეობა. ამ შენობების რეაბილიტაცია და გარემონტებაზე ლაპარაკი არ არის და არც იქნება, ეს ხალხი უნდა დაკმაყოფილდეს ახალი ბინებით ყველა ვარიანტში. და ეს 8 კორპუსი, რომელიც შეიძლება შეიძლება სულაც ამ ონარის მოსახლეობიდან იქონიოს. შეიძლება, მაგრამ ამას უკვე სპეციალური კომისია გადაწყვეტს. გასაგებია. მოდით შევეხოთ ამ ზოგადად ფსიქოსოციალური დახმარების საკითხებს. მე სამინისტროს ოფიციალურ ვებგვერდზე ძალიან არ ბევრი პროექტის შესახებ არის ინფორმაცია, რომელიც ითვალისწინებს დევნილთა ფსიქოსოციალურ დახმარებას, იგივე
ქალთა რეაბილიტაციას, მათი უფლებების დაცვას და ასე შემდეგ. ჩვენ როგორ რა ინფორმაციაც გვაქვს, სამწუხაროდ მართლა ძალიან მძიმე სიტუაცია არის, თქვათ იგივე უნარიაში, ამ ვენერიულ დაავადებებზე, პროსტიტუციაზე და ასე შემდეგ. Როგორი თანამშრომლობა შეიძლება თქვათ სოციალურ მუშაკებსა და თქვენი სამინისტრო წარმომადგენლებს შორის რა ჩართულობა შეიძლება იყოს არასამთავრობო სექტორის რას გვიტყოდით ამაზე? სამინისტრო და პირადად ჩვენი სამსახური ადგილობრივი ყოველთვის ჩემი მოსვლის მერე ყოველ შემთხვევაში გამოთქვამს მზადყოფნას ნებისმიერ არასამთავრობო თუ სამთავრობო თუ უცხოურ თუ ადგილობრივ ორგანიზაციასთან ითანამშრომლობს დევნილების საკეთილდღეოდ. და ეხლაც მოუწოდებ ყველა ორგანიზაციას, ვისაც შეუძლია რომ თუნდაც პატარა საქმე გააკეთოს, ჩვენ ყველანაირად ჩვენი რესურსებით მხარში ამოუდგებით, თუნდაც ინფორმაციის მიზეზებით და თუნდაც ადამიანური რესურსებით, რომ თუნდაც პატარა, მაგრამ რაღაც საქმე გააკეთოს დევნილებისთვის. კეთილი. ბატონო დაკრე, ერთი თემა, რომელიც ასე ვთქვათ, ყოველთვის განხილვის თემა იყო, ყოველ შემთხვევაში მას მერე რაც შეიცვალა არჩევნების გზით ხელისუფლება, ეს თვითონ საკადრო გადაადგილებები სამმართველოში, რომელსაც ახლა თქვენ ტერიტორიულ ორგანოში, უпростоროდ რომელსაც ახლა თქვენ წარმოადგენთ. რა პრინციპით ირჩევა ახლა თანამშრომლები, რა არის მთავარი სტრატეგიული, თქვათ, მიმართულება მუშაობის, პრინციპში ეს თქვენი საუბრიდანაც ჩანს, თუმცა მოდით საკადრო პოლიტიკაზე ვილაპარაკოთ. ჩემი დანერგვის შემდეგ რამდენიმე თანამშრომელი განთავისუფლდა სამსახურიდან სამმართველოში. სახელმწიფოები მე მგონი არ არის საჭირო დავასახელოთ და სამინისტროში მუშაობის მთავარი კრიტერიუმია პროფესიონალიზმი და კეთილსინდისიერება. ეს ამ ორ კრიტერიუმს ენიჭება ყველაზე დიდი ყურადღება. მე პირადად ამას ვანიჭებ ყურადღებას. გარკვეულად რაღაც პრეტენზიები არსებობდა თქვენ კანდიდატურასთან მიმართებაშიც, თუმცა მე განაცხადეთ, რომ გარკვეულად ეს ერთადერთი პრეტენზია რაც ჰქონდათ, რომ ვიყავი ზუგდიდელი, სხვა პრეტენზია ჩემს მიმართ არ იყო. ვიყავი არადევნილი. და ეს იყო დამარგულებელი ვინმე? ეს იყო ერთადერთი პრეტენზია, რომელიც მე მოვისმენე ამ იმ დღეების განმავლობაში. გასაგებია. კეთილი, თუმცა ახლა იმედი მაქვს, რომ ამ ადამიანებთან არ გძლებთ თანამშრომლობა და ჩვეულებრივად რა თქმა უნდა, მე ამისთვის მზად ვიყავი, მე ვიცოდი სად მოვდიოდი და მქონდა გამოცდილება დევნილებთან ურთიერთობის და მე ამის პრობლემა არ მქონია და არც მექნება ურთიერთობის პრობლემა ადამიანებთან და დევნილებთან. კეთილი, ბატონო დაკრე, მოდით შევხედოთ ადგილობრივ მუნიციპალიტეტს, თქვენ წარმოადგენთ სამინისტროს, თუმცა გარკვეულად დევნილთა დახმარების საკითხები და მათი ინფრასტრუქტურული პრობლემების ცოტათი მაინც მოგვარების თემები არის გათვალისწინებული 2013 წლის ბიუჯეტშიც. მიუხედავად იმისა, რომ ეს თანხა ძალიან მწირია, თქვათ რა თუ გქონდათ უკვე ადგილობრივ მუნიციპალიტეტთან კონსულტაცია? კი, ჩვენ ყოველდღიური ურთიერთობა გვაქვს ადგილობრივ ხელისუფლებასთან და დაგეთანხმებით, რომ ძალიან მწირია ის დახმარებები და ის პროგრამები, რაც გამგეობას აქვს, შეიძლება უფრო სიმბოლური დავარქვათ ამას, მაგრამ სამწუხაროდ ეს 2013 წლის ბიუჯეტი ასეთია. ძალიან მცირეა, მაგრამ მაინც გამგეობა თავის შესაძლებლობის ფარგლებში ჩვენ მართლაც ყოველდღიური ურთიერთობა გვაქვს გამგეობის სამსახურთან, რომელიც სოციალურ სამსახურთან, რომელიც დევნილებთანაც მუშაობს და ძალიან ნაყოფიერად მუშაობთ იმ ფარგლებში, რაც გამგეობას გააჩნია. კეთილი, მე მაქვს ერთი წინადადება, რადგანაც ეს ძალიან დიდ თანხას არ მოითხოვს, თუნდაც რაიონული საავადმყოფოს ტერიტორიაზე მოხდეს გასუფთავდეს ეს ტერიტორია, იმიტომ რომ პრაქტიკულად ის ნაგავსაყრელად არის ქცეული ტერიტორია, იქ არის პოლიეთილენის ბოთლები, პარკები, რომლებიც გარემოს აბინძურებენ, იქვე ორნაბიჯში თამაშობენ ბავშვები, რომ არაფერი ვთქვათ იმაზე, რომ იქ ყოფილი მორგის ტერიტორიაა, სადაც ცხოვრობენ ადამიანები და სიცოცხლესთან ალბათ შეუსაბამო გარემო, ალბათ კი არა შეუსაბამო გარემო. თუნდაც დასუფთავების თხოვნით რომ მივმართოთ მუნიციპალიტეტს და ეს ტერიტორია დასუფთავდეს. რაიონის ტერიტორიაზე ბევრი რაღაცაა გასაკეთებელი და ალბათ გაკეთდება ჯორჯიასთან მოლაპარაკების დამთავრების შემდეგ და ეს არ გაგრძელდება თვეობით, ეს რამდენიმე დღეში უნდა დამთავრდეს.
კეთილი, პრინციპში ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი დრო ამით ამოიწურა. ჩვენი სტუმარი გახლავთ ბატონი ირაკლი ქორჩუა. დიდი მადლობა თქვენ მობრძანებისათვის. ჩვენ კი ძვირფას რადიო მსმენელებო დაგებრუნდებით მომავალ ხუთშაბათს, თუმცა მანამდე მინდა ერთი განცხადება გავაკეთო. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ზუგდიდის ოფისი აპრილის შუა რიცხვებისთვის მოვაწყობს ტრენინგ სემინარს ადგილობრივი ინდივიდუალური მეწარმეებისთვის და მცირე მეწარმეებისთვის, იმისთვის რომ მათ მეტი ინფორმაცია და უნარჩევა მეიღონ სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს მიერ გამოცხადებულ ტენდერებში მონაწილეობის მისაღებად. დეტალურ ინფორმაციას ბუნებრივია ჩვენი ვებსაიტის მეშვეობით გაიგებთ და ასევე დაგეკონტაქტებით პირადადაც, რომ გელით ჩვენს ტრენინგ სემინარზე რადიო მსმენელებს კი შევახსენებთ, რომ გადაცემა ჩვენი თვითმმართველობა მომავალ ხუთშაბათს დაბრუნდება. რადიო ათინათის და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ერთობლივი პროექტი. ჩვენი თვითმმართველობა. გადაცემა მათთვის, ვინც საზოგადოებასა და თვითმმართველობას შორის თანამშრომლობის გაღრმავებაზე ფიქრობს. მონაწილეობა თქვენი უფლებაა. გამჭვირვალობა და ანგარიშვალდებულება კი საჯარო მოხელეთა ვალდებულება. რადიო ათინათის პირდაპირ ეთერში 105 და 9-ზე. ყოველ ხუთშაბათს 16 საათსა და 5 წუთზე.